რამდან ოცნება იქცა კონკრეტული ნაციონალების პარტიად, რამდან ოცნება უკვე იქცა წინ შემაფერხებელ ძალად, რამდან ოცნება ვეღარ ასრულებს უკვე თავის დანაპირებებს, რომლის ერთგულით მე დღემდე დავჭი, ამიტომ ვტოვებ ამ პარტიას და ვარ თავისუფალი პარტიისგან მოხალისე. მაგრამ ვიყავი ყოველთვის აქტივისტი, საერთოდ ვიყავი მთელი 20 წლის მანძილზე, ვიყავი ოპოზიციაში და 9 წლის მანძილზე ვიყავი ნაციონალების ოპოზიციაში და აქტივისტი ვიყავი შემდგომ ბოლოს ოცნების პარტიაში.